კომპანია დიას პირდაპირ ეთერშია გადაცემა თავისუფალი სივრცე მე თემა ვარ. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი არის ქეთევან ციხელაშვილი, რომელიც გახლავთ შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი. მოგესალმებით, დიდ მადლობას მოგახსენებთ, რომ გამონახეთ დრო და ხართ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. გადაცემას ვიწყებთ თქვენი დღევანდელი ვიზიტით გორის მუნიციპალიტეტში. თქვენ დღეს გამყოფი ხაზის მიმდებარე სოფლებშიც იმყოფებოდით და მოსახლეობას გაესაუბრეთ. რა არის მათი პრობლემა და რაზე საუბრობენ თქვენთან ისინი? კიდევ ერთხელ მოგესალმებით და თქვენს მაყურებელსაც მივესალმები. დიახ, დღეს გახდით სოფელ ნიქონსა და სოფელ მერეთში. ჩემი ვიზიტები გამყოფი ხაზის სიახლოვეს სოფლებში არ არის პირველი, ეს ასე ვთქვათ, საკმაოდ ხშირად როცა ვახერხებ. აუცილებლად ჩამოვდივარ იმისათვის, რომ პირველ რიგში ვნახო მოსახლეობა, ადგილზე ვნახო არსებული ვითარება, გავეცნო რა გაკეთდა ამ დრომდე, რა პრობლემები რჩება, რაზე რეაგირებაც აუცილებელია სახელმწიფოს მხრიდან. რამდენიმე დღის წინ ასევე აფხაზეთის მიმართულებითაც გახდით რამდენიმე სოფელში. ეს ყველაფერი კეთდება იმის გამო, რომ სახელმწიფოსათვის ბოლო წლების განმავლობაში პრიორიტეტული გახლავთ მთლიანად ეს რეგიონი, რომელიც გამყოფი ხაზების სიახლოვეს მდებარეობს. თქვენ ალბათ იცით, რომ 2013 წლის ოქტომბერში სპეციალური კომისია ჩამოყალიბდა უწყებაჩვეულესი ფორმატით, რომელიც შექმნილია უშუალოდ გამყოფი ხაზების სიახლოვეს მცხოვრები მოსახლეობის საჭიროებებზე რეაგირებისთვის. ჩვენ დავიწყეთ მუშაობა პირველ რიგში იმით, რომ მოვახდინეთ იდენტიფიცირება პრობლემების, მე პირადად ადრეც, ისევე როგორც სხვადასხვა უწყების პასუხისმგებელ პირებს, შემოვლილი გვაქვს ფაქტობრივად ძალიან ბევრი სოფელი ჩვენ თვითონ, იმისათვის, რომ მოსახლეობისგან უშუალოდ მოგვესმინა რა პრობლემები იყო და პრობლემები მართლაც წლების განმავლობაში დაგროვილი პრობლემები იყო უამრავი. დაწყებული წყლით მომარაგების პრობლემებით, გაზიფიცირების პრობლემებით, დასრულებული სასკოლო თუ სხვა ტიპის ინფრასტრუქტურით. ძალიან ბევრი მოსახლეობა ალბათ ყველაზე კარგად იცის და უკეთ იცის, რა აწუხებთ მათ ყოველდღიურ ცხოვრებაში. ამიტომ ჩვენ პრიორიტეტებად დავსახეთ, რა თქმა უნდა, ამაზე რეაგირება, ჩაერთო აბსოლუტურად ყველა უწყება და ვცადეთ გადაგვედგა ძალიან კონკრეტული ქმედითი ნაბიჯები. მაგალითად ის, რომ დღეს 60 სოფლამდე გაზიფიცირებულია გამყოფი ხაზების მიმდებარედ არის სწორედ ამ კომისიის მუშაობის შედეგი. ის, რომ ძალიან ბევრი ნაბიჯი გადაიდგა საირიგაციო სისტემების მოწესრიგებისაკენ, სასმელი წყლის პრობლემის მოგვარებისაკენ ბევრ სოფელში გაკეთდა ჭაბურღილები, ზოგში ეხლაც მიმდინარეობს სამუშაოები ან დაგეგმილია მომავალში. მე ვფიქრობ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი, საცოცხლოდ მნიშვნელოვანი საკითხებია. რა თქმა უნდა, ეს არის განსაკუთრებული რეგიონი, იქიდან გამომდინარე, რომ არის მავთუხლახტების სიახლოვეს, ბევრ ოჯახს, 1000-ზე მეტ ოჯახს ფაქტობრივად წვდომა აქვს შეზღუდული საკუთარ სამეურნეო მიწებზე და ყველამ კარგად ვიცით, რომ ამ რეგიონის მოსახლეობისთვის ეს ერთადერთი შემოსავლის წყაროა, ამიტომ ამოცანა ის გახდათ, რომ რაღაცნაირად ამ ადამიანებს დავეხმაროთ ალტერნატიულად იმისათვის, რომ დაამაგრდნენ საკუთარ მიწაზე, იყვნენ თავიანთ სახლებში, თავიანთ კარმიდამოში, გაზარდონ შვილები და აქეთკენ გახდათ მიმართული. მე მხოლოდ ორი რაღაც დაგისახელეთ მთავარი პრობლემა, ბევრი რამ გაკეთდა ასევე იგივე განათლების მიმართულებით. ყველა სტუდენტი აბსოლუტურად აი ამ სოფლებიდან დღეს ფინანსდება სახელმწიფოს მხრიდან, რომელიც უმაღლეს სასწავლებლებში სწავლობს. ბევრი სკოლის რეაბილიტაცია უკვე მოვახერხეთ. რა თქმა უნდა, ერთბაშად ყველაფრის ერთდროულად გაკეთება შეუძლებელი და ამიტომ პრობლემები ამ მიმართულებით რჩება. ნაწილი ინფრასტრუქტურისა მოწესრიგდა. დღეს ვსაუბრობთ, რომ ნაწილი რა თქმა უნდა გასაკეთებელია და ეს უკვე ასე ვთქვათ, გეგმებში არის ასახული კიდეც. სოფლის მეურნეობის მიმართულებით, ჯანდაცვის მიმართულებით, რომელიც ასევე მოსახლეობის სასიცოცხლო ინტერესს უკავშირდება, ბევრი ამბულატორია მოეწყო ამ სოფლებში. მე ვფიქრობ, ჩვენ შევძელით ნამდვილად ქმედითი ნაბიჯების გადადგმა და ყველაზე მეტად მიხარია, რომ ამის თაობაზე მე დღეს კი არ ვსაუბრობ თქვენთან ეთერში ისე რაღაც თეორიულ ცოდნაზე დაფუძნებით, არამედ მე მოვისმინე მოსახლეობისაგან. მე მათი მხრიდან მოვისმინე რეალურად ინფორმაცია იმის შესახებ, რა გაკეთდა, რა შეღავათი აქვთ მათ და რა თქმა უნდა ასევე რა პრობლემები რჩება, რა გამოწვევები და მინდა მართლა აღვნიშნო, რომ ვფიქრობ, რომ ჩვენ მართლა შევძელით უკვე ბევრი პრობლემის მოგვარება და ეს არის იმედის მოცემა. თქვენი შეფასებით, რა საფრთხის წინაშე დგას გამყოფი ხაზის გასწვრივ მცხოვრები მოსახლეობა და რას
რა ღონისძიებებს ახორციელებს სახელმწიფო მათი უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად? რა თქმა უნდა, ის მოცემულობა, რომ იქ გადის მავთულხლართები, საოკუპაციო ჯარები არიან სულ რაღაც რამდენიმე მეტრში, ზოგან სკოლასთან ახლოსაც გადის და ბავშვებს ყოველდღე უწევთ თამაში მავთულხლართების მახლობლად. ეს ქმნის განსაკუთრებულ უსაფრთხოების გარემოს და სერიოზულ გამოწვევებს. თქვენ იცით, რომ ზოგადად ჩვენი პოლიტიკის ფარგლებში, რომელიც არის მშვიდობიანი პოლიტიკა, ჩვენი ერთ-ერთი მთავარი ამოცანა არის ზუსტად დეოკუპაცია და მავთულხლართების დემონტაჟი, ეს გრძელვადიანი ამოცანა არის, რა თქმა უნდა, მაგრამ ამავდროულად უფრო მოკლევადიანად ჩვენი პრიორიტეტი არის ვიზრუნოთ ადამიანებზე, რომელსაც მოუგვარებელი კონფლიქტი, განგრძობითი ოკუპაცია ყოველდღე ცხოვრებაში უქმნის სხვადასხვა ტიპის პრობლემას. და აქ რამდენიმე ჯგუფია განსაკუთრებით მოწყვლადი, ერთი რა თქმა უნდა ის ადამიანები არიან, ვინც დღეს მე მოვინახულე და მავთულხლართების სიახლოვეს ცხოვრობს, არიან ადამიანები, რომლებიც ოკუპირებულ ტერიტორიებზე ცხოვრობენ, ასევე განიცდიან ამ წმეხს, კონფლიქტის წმეხს ყოველდღიურად, ადამიანის უფლებები, მათი ჰუმანიტარული მდგომარეობა საკმაოდ მძიმეა. განსაკუთრებით სამწუხაროდ ეს იგივე გალის რაიონის ქართულ მოსახლეობას ეხება, იმიტომ რომ ბევრი უფლება იზღუდება და სისტემატურია რეალურად ბოლო 24 წლის განმავლობაში 90-იან წლებიდან მოყოლებული, მათ შორის ისეთი, როგორც არის მშობლიურ ენაზე განათლების მიღების შესაძლებლობა. ფაქტობრივად ქართული სკოლები რეალურად გადაკეთდა რუსულ სკოლებად იმ პირობებში, როდესაც მოსახლეობის 90%-ზე მეტი არის ქართველი, მათ სურთ ქართულად სწავლა და რაც მთავარია, თან არც იციან რუსული. ამიტომ რეალურად ძალიან აბსურდულ სიტუაციასთან გვაქვს საქმე და ამ ადამიანების უფლებების დაცვა ჩვენთვის ერთ-ერთი პრიორიტეტია. აღარაფერს ვამბობ ბუნებრივი მოსახლეობის 10,000-ობით ოჯახზე, რომლის უფლებები ყველაზე მეტად ირღვევა იქიდან გამომდინარე, რომ მათ საკეთო სახლებში დაბრუნების შესაძლებლობა არ აქვთ. ამიტომ სახელმწიფო ყველა მექანიზმს რთავს იმისათვის, რომ ადამიანებზე იზრუნოს, ყველა ბერკეტი ჩართოს და რა თქმა უნდა, გამყოფ ხაზებთან მცხოვრები მოსახლეობის დახმარება არის სწორედ ერთ-ერთი ასეთი ბერკეტი, რომ რაც შეიძლება მეტი პრობლემის მოგვარება შევძლოთ, მაგრამ არა მარტო პრობლემების მოგვარება, ჩვენ ცოტა შორსაც უნდა გავიხედოთ, ამ რეგიონების გაძლიერება, სოციალური და ეკონომიკური განვითარება ასევე არის პრიორიტეტი, რაც პოტენციურად შეიძლება საინტერესო იყოს მავთულხლართების მეორე მხარეს მცხოვრები ადამიანებისთვის, რომელთაც არანაკლებ ძიმე ვითარებაში უწევთ ოკუპაციის პირობებში ცხოვრება და ეს არის ფაქტი და მოცემულობა. საოკუპაციო ხაზთან ხშირია, როგორც ვიცით, ადგილობრივი მოსახლეობის გატაცების შემთხვევები და ხომ არ ფლობთ ინფორმაციას დღეისათვის რამდენი საქართველოს მოქალაქე იმყოფება ცხინვალის წინასწარი დაკავების იზოლატორში? იცით, ეს საუბედურო პრაქტიკა, რომელიც 2008 წლის შემდგომ ჩამოყალიბდა ფაქტობრივად, ეს არის განგრძობითი ოკუპაციის სახე, რომ რეგულარულად წლების განმავლობაში რომ დავაკვირდებით ამ სტატისტიკას, აქვს ადგილი მაინც მოსახლეობის არალეგალურად დაკავებას, ნიშნავს იმას, რომ ეს ადამიანები ძირითადად არიან ადგილობრივები, რომლებიც საკუთარ მიწაზე ბაღებში გადადიან, ან წყემსები, რომლებთაც საზღვრები იქით მხარეს აქვს მათ საქონელს. ანუ ადგილობრივებს რეალურად ექმნებათ ესეთი პრობლემები და ამ ადამიანებს იცით თქვენ, რომ აკავებენ, შემდგომ გარკვეული პროცედურების გავლით, ისევ ათავისუფლებენ. და ეს ძალიან რთული პროცედურებია იმ თვალსაზრისით, რომ ახდევინებენ გარკვეულ თანხას, რაც ამ ადამიანების ოჯახებისთვის, რა თქმა უნდა, საკმაოდ მძიმე ტვირთი გახლავთ. როგორც წესი, ამას რაღაც 2-3 დღის, ან ზოგიერთ შემთხვევაში ეს უფრო ხანგრძლივად. ეხლა ამჟამად არის დაკავებული, თუმცა სხვა ეგრეთ წოდებული ბრალდებით, რომელიც ასევე უკანონო არის ცხინვალის იზოლატორში, ეს არ არის ხაზების დარღვევისთვის დაკავებული ადამიანი. ამაზე ჩვენ მუშაობთ სხვა ფორმატებში, ეს არის ინციდენტების პრევენციის და მათზე რეაგირების მექანიზმი, რომელიც რეგულარულად იმართება და ასევე ჟენევის საერთაშორისო დისკუსიების ფორმატი მუშაობს ასევე ცხელი ხაზი, რომელსაც ოპერირებს ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია და ჩართული არიან ჩვენი სამართალდამცავები. სამწუხაროდ ძალიან ხშირად ჩვენ ვაწყდებით იქით ამ მხარიდან უკვე ჰუმანიტარული საკითხების პოლიტიზირებას და ეს გართულებს, რა თქმა უნდა, ბევრი პრობლემის მოგვარებას. ჩვენი დამოკიდებულება გახლავთ
ხშირად ვამბობ პრაგმატული, საქმიანი და კონსტრუქციული, რაც იმაში გამოიხატება, რომ რა პრობლემების გადაჭრა ჩვენ შეგვიძლია, უნდა გადავჭრათ დღესვე. და არ არის ყოველთვის საჭირო ჩაბმა აი ამ საკითხების, რაც ადამიანებისთვის მნიშვნელოვანია, მაგალითად ის, რომ არ დააკავონ საკუთარ მიწაზე კონდეს წვდომა, სასაფლაოზე გადავიდეს დღესასწაულებზე, როგორც მინიმუმ და ასე შემდგომ, არ დავაკავშიროთ ეს ფართო პოლიტიკურ კონტექსტს. ეს გახავთ ქართული მხარის მიდგომა და ეს მიდგომა გაგრძელდება, იმიტომ რომ ვიცი, რომ ეს არის მოსახლეობის ინტერესში. რახან დაკავებები თქვით, ბარემ ვიტყვი, რომ ჩვენთვის ასევე ცნობილია, რომ იქით ამ მხრიდან ოკუპირებული ტერიტორიის მხრიდან ხშირად ორჯერ მეტ ადამიანს აკავებენ ჩვენს მოსახლეობას, რომელიც იქ ცხოვრობს იმ ცდილობაში, რომ გადმოვიდეს დანარჩენი საქართველოს ტერიტორიაზე, რაც იმას მიუთითებს, რომ მათ ეს საჭირდება სხვადასხვა მიზეზით და ამ რეჟიმს რეალურად საერთო ადამიანების ინტერესებთან სამწუხაროდ არ აქვს. მაინც ახერხებენ ეს ადამიანები გადმოსვლას, იგივე ჯანდაცვის პროგრამა წარმატებულად მუშაობს და რეალურად არის მეტი ნდობა, მეტი სურვილი ასეთი კონტაქტებისა. მე ვფიქრობ, ეს ჩვენი 4-წლიანი სამშვიდობო პოლიტიკის ერთგვარი მონაპოვარიც არის. მთავარი რაც არის ჩვენთვის ის, რომ ადამიანებს ჰქონდეთ მშვიდობიანი გარემო. მშვიდობა არის აბსოლუტურად მთავარი პრიორიტეტი. ის რომ ჩვენ ამ წინდახედულ პოლიტიკას, თუმცა პრინციპულ პოლიტიკას ვახორციელებთ, ის რომ ჩვენ ვცდილობთ აი ესეთი პროვოკაციები, როგორც არის ადამიანების დაკავება, მართლმხატვრების აღმართვა, ამის ლოკალიზება მოვახდინოთ. ვფიქრობ, ეს არის ძალიან სწორი ხაზი, ძალიან რთული ამოცანაც, იმიტომ რომ თქვენ ხედავთ რა ხდება რეგიონში, რა ხდებოდა ჩვენთან წარსულში, რომ ეს პროვოკაციები საუბედროდ ყოველთვის ხდება და წინდაუხედაობით შეიძლება რაღაცა უფრო ფართო დაძაბულობაში გადაიზარდოს. ჩვენ ამიტომ მაქსიმალურად ვცადეთ და მე ვფიქრობ, რომ ეს ნამდვილად დიდი მონაპოვარია ჩვენ თავიდან ავირდეთ რაიმე ფართო მასშტაბიანი დაპირისპირება და კონფლიქტი. ჩვენთვის სტაბილურობა ძალიან მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყანა განვითარდეს, მათ შორის შევძლოთ სწორედ მოსახლეობის ინტერესების დაცვა და მათ საჭიროებებზე რეაგირება და ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, ჩვენ გავაგრძელებთ პოლიტიკას. ხალბატონ ქეთევან, ხომ არ დაფიქსირებულა საოკუპაციო ძალების მიერ მოქალაქეების წამების ფაქტი? ამ შემთხვევაში იცით რა არის, როდესაც ხდება ადამიანის დაკავება, მისი უფლებები, რა თქმა უნდა, ილახება. ხა გააჩნია რას გულისხმობთ, როდესაც არ ხდება მათი დაკავება და ისეთ პირობებში ყოფნა, რომელიც არ შეესაბამება გარკვეულ სტანდარტებს, ეს შეიძლება უკვე ჩავთვალოთ, რომ არასათანადო მოპყრობათ. ისეთი ფაქტები, რომელიც ახლა უშუალოდ ადამიანების ფიზიკურ წამებასთან არის დაკავშირებული ამ ეტაპისათვის ასეთი თქვენ მეკითხებით, ახლა ბოლო პერიოდზე თორე ხა საოკუპაციო რეჟიმმა და ზოგადად ოკუპაციამ რა უბედურება და ტრავმა მოიტანა და ადამიანები დაასახიჩრა და ბევრი სიცოცხლე შეიწირა. ახლა ეს მე ვფიქრობ, ისედაც ნათელია და ჩვენი უახლესი ისტორიის ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული ფურცელია. ადამიანებს მე ვხვდები, რომლებსაც საოკუპაციო ხაზთან აკავებენ. და გადაყავთ ცხინვალის წინასწარ დაკავებას. როგორც წესი ეს ესეთი პროცედურაა, რომ აკავებენ რუსი სამხედროები, შემდგომ გადასცემენ ნოსურ მხარეს, გადაყავთ ცხინვალის იზოლატორში და იქ ეგრეთ წოდებული პროცედურების გავლის შემდგომ, იქ ეგრეთ წოდებული სასამართლო ხო ამითი აღარც დაგღლით, რაღაც ესეთი პროცედურა არის. მე ითხოვენ ეგრეთ წოდებულ ჯარიმას ოჯახის მხრიდან და ამ ჯარიმის გადახდის მერე ათავისუფლებენ. ნუ რაღაცა ეს სტანდარტულად ესე გამოიყურება სამწუხაროდ ეს პროცესი რეალურად. ამიტომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია ის, რომ დღეს ადამიანებს ფიზიკურად საფრთხე არ ემუქრებოდეს და ეს განცდა ამ სოფლებში არ არსებობდეს იმისთვის, რომ მათ ნორმალურად შეძლონ და გააგრძელონ ცხოვრება მიუხედავად იმ რეალურად არანორმალური ვითარებისა, რასაც ჩვენი ქვეყნის ტერიტორიების ოკუპაცია ქვია. იმიტომ რომ ხა ჩვენ ხშირად აღნიშნავთ, რომ ეს მნიშვნელოვანია, სტაბილურობაც მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, მშვიდობა აბსოლუტურად ალტერნატივია, მაგრამ სრულად ნორმალიზებული ვერ იქნება ვითარება, ვერც ჩვენი ურთიერთობები, მაგალითად იგივე ჩრდილოელ მეზობელთან, რომელთა ჩვენი სტრატეგია ნამდვილად არის, რომ თავიდან ავიცილოთ უბედურება, მაგრამ ამავდროულად რაღაცა ურთიერთობებში, რომელიც მნიშვნელოვანია მოსახლეობისთვის, ვაჭრობაში, კომუნიკაციაში, გარკვეულ პროგრესს მივაღწიოთ და ეს იცით, რომ ცალკე არხი მუშაობს ამისთვის, გარასიმი აბაშიძის არხი და აქაც გარკვეული პროგრესი ჩვენ გვაქვს. სრულად ნორმალიზებული ცხადია ვერ იქნება, სანამ გრძელდება საქართველოს ტერიტორიების ოკუპაცია და ასეთი, ასე ვთქვათ,
ურთიერთობების სრული დარეგულირება, მათ შორის დიპლომატიურად, ამ შემთხვევაში თანამ ეს არ იქნება წარმოუდგენელი. ამიტომ პირობითია, როცა ვსაუბრობთ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მე დღესაც ვნახე და ვფიქრობ, რომ მართლა გმირობა ამ ადამიანების მხრიდან, რომ ისინი ჩვეულ რეჟიმში აგრძელებენ ცხოვრებას, მიუხედავად ამ გამოწვევებისა. ეხლა დღეს გითხარით, რომ ნიქოშიც ვიყავი, ძალიან საინტერესო, იცით თქვენ, ღონისძიება არის, უბრალოდ კვირეული არის ანიმაციური ფილმების ფესტივალისა, რომელიც ყოველწლიურად იმართება, სადაც ძალიან ბევრი უცხოელი სტუმარი დამხვდა დღეს, არის ძალიან კარგი ინიციატივა, ამჯერად მას მხარს უჭერს კულტურის სამინისტროც და მე ვფიქრობ, რომ მომავალშიც აუცილებლად ეს მხარდაჭერა გაგრძელდება. უამრავი ახალგაზრდაა დაინტერესებული ანიმაციის ხელოვნების შესწავლით. ეს არ არის კონკურსი, არამედ ერთმანეთს უზიარებენ სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსული ანიმატორები თავის გამოცნებას, აჩვენებენ ფილმებს, არის შემოქმედებითი რაღაცა პროცესი, არის განცდა თავისუფლების ადამიანები, ვისაც უყვარს ხელოვნება, ან თვითონ არიან ხელოვნების ამ სფეროს წარმომადგენლები და იცით რა, დღეს ძალიან პოზიტიური მუხტი მქონდა ამ სოფლებში, იმიტომ რომ სულ რამდენიმე მეტრში არის მართულხართები და მე იქ ვუთხარი კიდეც ნიქოზელებსაც და სტუმრებსაც, რომ ძალიან სიმბოლურია, როდესაც ასეთი ფესტივალი ტარდება ასეთ ადგილას, ნიქოში. იმიტომ რომ ერთგვარი გზავნილიც არის. თუ როგორ უპირისპირდება რეალურად სახელმწიფო აი იმ ძალისმიერ პოლიტიკას, რომელიც დამყარებულია მართულხართებზე და ტანკებზე, ჩვენ უპირისპირდებით მშვიდობით, უპირისპირდებით თავისუფლებით, შემოქმედებით, ნდობის მშენებლობის სურვილით, შერიგების სურვილით იმ ხალხთან, ვინც ცხოვრობს საოკუპაციო ხაზის მეორე მხარეს, მეტი მიმზიდველობით და განვითარებით. ჩვენ აუცილებლად განვითარდებით, კიდევ უფრო წინ წავა ქვეყანა და რეალურად ჩვენი სურვილია და ჩვენი პოლიტიკაც ეს არის, რომ სარგებელი რაც ჩნდება ქვეყნის განვითარების გზაზე, ასევე ხელმისაწვდომი გავხადოთ მეორე მხარეს მცხოვრები, მართულხართების მეორე მხარეს მცხოვრები მოსახლეობისათვის. რამდენადაც ისინი ჩვენი მოსახლეობა არიან და დღეს შექმნილი ვითარების გამო ბევრი ამ მომსახურებითა თუ სარგებლით ვერ ახერხებენ სარგებლობას. და რა ხდება ამ ეტაპზე დაკავებული გიუნაშვილის გათავისუფლების საკითხთან დაკავშირებით, როგორც ვიცით, დე-ფაქტო ცხინვალმა მას ტერორიზმში დასდობრალ და რას ეკეთებს ამისთვის საქართველოს სახელმწიფო, რომ მის გათავისუფლებლად უფრო სწორად რომ ვთქვათ. დიახ, ეს ძალიან მძიმე შემთხვევა არის ბოლო თვეების განმავლობაში. ბატონი გიუნაშვილი დაკავებული იქნა რამდენიმე თვის წინ და ჩვენ ძალიან ინტენსიურად ვმუშაობთ იმ საკითხს, რომ ის იქნას გათავისუფლებული, რეალურად ვპირობოთ. ეს იყო ერთ-ერთი ცენტრალური საკითხი წინა შეხვედრაზეც ერგნეთში, რომელიც აგვისტოს ბოლოს გაიმართა და იმის წინა შეხვედრაზეც, ანუ რეალურად დაკავების ფაქტიდან მოყოლებული ჩვენთვის ეს ერთ-ერთი მთავარი თემა არის და ასეც იქნება მომავალში სამწუხაროდ ჩვენ არ ვიღებთ იმ პასუხს და უკუგებას იქით ამ მხრიდან როგორც საჭიროა, რეალურად არ გამოთქმულა ამაზე ჯერჯერობით ვსაუბარ, მაგრამ ჩვენი პოზიცია დავაფიქსირეთ, რომ აუცილებლად იქნება ის საკითხი, რომელსაც მუდმივად გავაგზავნებთ, მათ შორის ჩვენს პარტნიორებთან ერთადაც მუშაობას. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ადამიანის ახლა, სადაც იმყოფება, იქ მისი ჯანმრთელობა და უსაფრთხოება დაცული იქნას, ეს კიდე ცალკე საკითხია და ამაზეც რა თქმა უნდა ვმუშაობთ, მისი გათავისუფლების ამოცანა იქნება მიღწეული. მე შემიძლია დავეჯითებით გისხათ, რომ ქართული მხარე ყველა მისი შესაბამისი უწყება მაქსიმალურად იყენებს ყველა ძალისხმევას, რომ ეს ადამიანი იქნას გათავისუფლებული. თქვენ იცით, რომ არის ის სავალალო მოცემულობა, რომ ტერიტორია ოკუპირებულია და პირდაპირ ბერკეტი არ არსებობს, რომ ეს ამ შემთხვევაში ის სამართლიანი შედეგი დადგეს, რომელიც გულისხმობს სწორედ გიუნაშვილის გათავისუფლებას. ამიტომ იმ ბერკეტებს ვიყენებთ, რაც ჩვენს ხელთ არის, ანუ პარტნიორებთან თანამშრომლობას. ეხლა ჟენევის შეხვედრა მოდის მომდევნო ოქტომბრის დასაწყისში და ეს ერთ-ერთი თემა, თუ მანამდე მისი მოგვარება ვერ მოხერხდა, რა თქმა უნდა, იქაც გადაინაცვლის მაღალ პოლიტიკურ დონეზე. ერგნეთში IPRM-ზე ინციდენტების პრევენციის და რეაგირების მექანიზმზე ეს იქნება, იგივე წითელ ჯვართან თუ სხვა ორგანიზაციებთან თანამშრომლობა მაქსიმალურად, ასევე არის ჩვენი ასე ვთქვათ, აი ამ ბერკეტების ერთ-ერთი მიმართულებაც, ჩვენი დამოკიდებულება ცალსახაა.
რომ ეს ადამიანი უნდა იქნეს გათავისუფლებული აუცილებლად და რა თქმა უნდა ის ბრალდებები რაც მას ეგრეთ წოდებული ბრალდებები წაუყენეს სრულად მიღებენ. ერთნეთში გამართულ შეხვედრებს ანუ გულისხმობ ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის ფარგლებში გამართულ შეხვედრებს თქვენ რამდენად ნაყოფიერად მიიჩნევთ? მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი მექანიზმი რომ არსებობს, იმიტომ რომ ეს რეგულარულია ფაქტობრივად ყოველთვიურად იმართება. ამიტომ ძალიან კარგი შესაძლებლობაა რომ ინფორმაცია იქნას გაცვლილი, საკითხები დადგეს, პოზიციები რეალურად ჩვენი მხრიდან იქნას გამოხატული და თქვენც იცით რომ საერთაშორისო თანამონაწილეობით ხდება. მე რა თქმა უნდა ვისურვებდი რომ კიდევ უფრო შედეგიანი იყოს და არ ხდებოდეს ტექნიკური და ჰუმანიტარული საკითხების პოლიტიზირება, რადგან ამ ფორმატის ამოცანა არის ის რომ არაპოლიტიკურ ჭრილში გადაწყვიტოს ტექნიკური საკითხები, ან ინციდენტებზე მოახდინოს რეაგირება, ან მათი პრევენცია მოახდინოს. რომ არ ხდებოდეს იგივე რუსულიან ოსური მხარის მხრიდან გარკვეული საკითხების პოლიტიზირება, ვფიქრობ კიდევ უფრო მეტი შედეგის მიღწევა შევძლებდით. ჩვენი მოწოდებაც იქნება და მომავალში მცდელობაც იქითკენ მიმართული, რომ ეს ფორმატი მაქსიმალურად დავიცვათ აი ამ პოლიტიზირების მაღალი ხარისხისგან და მივცეთ მას ის შესაძლებლობა, რაც რეალურად აქვს გადაჭრას საკითხები არაპოლიტიკურ ჭრილში. რამდენიმე კვირის წინ სოფელ სობისში მოხდა ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონოდ გადმოწევის ფაქტი, რა დროსაც სოსურმა მხარემ დაიწყო ქართველი მოსახლეობის მოსავლის აღება და რად აღნიშნულს რა თქმა უნდა მყისიარად მოჰყვა სახელმწიფოს მხრიდან რეაგირება და მსგავსი ტიპის შემთხვევებისთვის, რომელიც სახელმწიფოს მხრიდან რეაგირებას უმოკლეს დროში საჭიროებს, რა მექანიზმები აქვს ასეთ შემთხვევაში სახელმწიფოს? არ ვიცი რას გულისხმობს მსგავსი ტიპის და ახლა ჩვენ გვაქვს ის პრობლემა, ეს მორიგი გამოვლინება იყო სობისში, რეალურად იქ რაც მოხდა. ახლა ყველაფერი რაც ხდება და ეგრეთ წოდებულს ზაგთხოვთ ამას საზღვარსაც ნუუწოდებთ, იმიტომ რომ ეს არ არის საზღვარი, ეს არის ხელოვნური ბარიკადები, რომელიც გავლებულია საქართველოს ტერიტორიაზე საოკუპაციო ხაზის გასწვრივ და გადაწება, გადმოწევაზე მე საერთოდ არაკორექტულად მიმაჩნია ლაპარაკი, იმიტომ რომ იქ რაც მოხდა რეალურად ადგილობრივს არ მისცეს შესაძლებლობა ოკუპირებულ ნაწილში საკუთარი, ასე ვთქვათ, მოსავალი აეღო. ამიტომ ის ხაზი როდის იქნა ის საოკუპაციო ხაზად ვინმეს მიაჩნია თუ ეგრეთ წოდებულ საზღვრად ჩვენთვის თანაბრად არალეგიტიმურია. ესე იგი მან აიღო მოსავალი ერთ ნაწილზე და იმ მეორე ნაწილზე არ მისცეს შესაძლებლობა, მეტიც იქ დაიწყო კონკრეტულად იმ დილას, როდესაც მე გახდით, ჩასული გახდით ადგილზე მოსავლის აღება, ჩვენ მაშინ შევძელით რომ ეს პროცესი შეგვეჩერებინა. ამომოქმედეთ ცხელი ხაზი, საქმის კურსში ჩავაყენეთ ჩვენი პარტნიორები და მე მაშინაც აღნიშნე რომ ჩვენ მოვახერხეთ ჰუმანიტარული გამოსავლის მოძებნა, რომ ამ ადამიანმა შეძლო საკუთარ მიწაზე მოსავლის აღება მეორე დღეს. ამიტომ სახელმწიფო ყველა მსგავს შემთხვევაში რაც ყოფილა თუნდაც წარსულში ჩართული რა თქმა უნდა ყოველთვის არის და ანუ ძალისხმევა იქითკენ არის მიმართული მთელი ეს ეთერი თქვენი ეთერი იმაზე ვისაუბრე რომ რა თქმა უნდა პოლიტიკური შეფასება არის ერთი ცალსახა რომ ის რაც ხდება უკანონობაა არანაირი საზღვარი არ არსებობს ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე ყველა მოსახლეს საკუთარ მინაკვეთზე შესვლის შესაძლებლობა უნდა ჰქონდეს ეს არის ფართო საკითხი რაც შეეხება კონკრეტულ ინციდენტებს მსგავს ინციდენტებს რომელსაც წარსულში ქონია ადგილი რა თქმა უნდა ჩვენი ძალისხმევა იქითკენ არის მიმართული რომ იმ კონკრეტულ შემთხვევაზე რაღაც გამოსავალი იქნას მოძებნილი და ამჯერად სოფლებში ჩვენ საპარტნიოროდ ეს მოვახერხეთ და ქალბატონო ქეთევან, თუ შეინიშნება ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრები აფხაზი და ოსი ხალხის მხრიდან ქართველებთან კიდევ უფრო დაახლოების სურვილი. დიახ, მე თქვენ გესაუბრებოდით იმაზე, რომ მეტი ადამიანი გადმოდის თუნდაც იმისთვის, რომ ჯანდაცვის მომსახურებით ისარგებლოს, რაც საქართველოს სახელმწიფოს თავაზობს ოკუპირებულ ტერიტორიაზე მაცხოვრებლებს, გაუთქმაგებული და გახუთმაგებულია ეს მონაცემები ბოლოს ამ წლის განმავლობაში, რაც ვფიქრობ არის ძალიან მნიშვნელოვანი ზრდა და ტენდენცია მანიშნებელი იმისა, რომ ადამიანებს აქვთ მეტი ნდობა, მეტი ინტერესი. ნუ ეს არ არის მარტო ჯანდაცვა, არის გარკვეული სხვა კონტაქტებიც, რაც ადამიანებს აქვთ. ბოლო-ბოლო უამრავი შერეული ოჯახი გვაქვს და ნათესავები, რა თქმა უნდა, გამყოფი ხაზების ხან ერთ და ხან მეორე მხარეს ხვდებიან. სამწუხარო ის არის, რომ მე ვფიქრობ
ძალიან ხშირად სწორედ ასე ვთქვათ მიზანმიმართულადაც ხდება ალბათ ამ კონტაქტების ხელის შეშლა. თუმცა ჩვენი ამოცანა ის არის, რომ კიდევ უფრო მეტად იქნეს ხელშეწყობილი, ნაკლები ბარიერები ქონდეთ ადამიანებს იმისთვის, რომ იუერთიერთონ. აუცილებლად ამას მოყვება ნდობის შენებლობა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამ, როგორც გვაშორებს ჩვენ და განსაკუთრებით ეს კონფლიქტის გამოცდილებას ეხება და იმ ტკივილს, რომ ეს მოდის კონფლიქტიდან, ბევრი რამ გვაერთიანებს კიდეც. და აუცილებლად ჩვენი ხაზი, რომელიც არის შერიგების ხაზი, სწორედ აი ამ ადამიანური კონტაქტების ინტენსიფიკაციაზე გადის, ის რომ ადამიანს მეტი შესაძლებლობა ჰქონდეთ ერთმანეთთან კონტაქტის, ან გადასვლის და გადმოსვლის სხვადასხვა საჭიროებიდან გამომდინარე, ეს ტენდენცია აშკარად იკვეთება, თუმცა რა თქმა უნდა მომავალში ჩვენ იმედი გვაქვს, რომ უფრო დინამიური გახდება, ყოველ შემთხვევაში ჩვენი მხრიდან ძალისხმევა უფრო დინამიური ნამდვილად იქნება და მიმართული იქნება იქითკენ, რომ ადამიანებს ჰქონდეთ საერთო ინტერესებიდან გამომდინარე ურთიერთობის შესაძლებლობა და რეალურად ჩვენთვის ხო კონფლიქტის მოგვარება უკავშირდება ქვეყნის გამთლიანებას, ხოლო ქვეყნის გამთლიანება ნიშნავს არა მხოლოდ ტერიტორიებს, არამედ ხალხის გამთლიანებას. საზოგადოებების გამთლიანებას, რომლებიც არიან დაშორიშორებული დღეს კონფლიქტითა და მართლმსაჯულებით. ეს იქნება ჩემი ბოლო კითხვა. რა არის მთავარი ხელისშემშლელი ფაქტორი, რის გამოც საქართველოსა და ოკუპანტ ქვეყანას შორის ურთიერთობები ვერ ლაგდება? ის რომ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიები გახოთ ოკუპირებული, ამაზე დიდი ხელისშემშლელი ფაქტორი ალბათ. და რა სტრატეგია აქვს დღეისთვის სახელმწიფოს, რომ ურთიერთობების ჩვენი სტრატეგია, ხო უფრო გლობალურ, ასე ვთქვათ, უფრო ფართო კონტექსტში მეკითხებით და ჩვენი სტრატეგია და ჩვენი პოლიტიკა არის მშვიდობიანი. ჩვენ 4 წლიანი პოლიტიკის შედეგად ალბათ დავამტკიცეთ ის, რომ ქართული სახელმწიფო, მისი განვითარების კურსი, რომელიც არის ევროპული კურსი განვითარების და ეს ევროატლანტიკური მისწრაფება, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია, არ არის არავის წინააღმდეგ მიმართული. საქართველო დაინტერესებული არის რეგიონში სტაბილურობით. კეთილმეზობლობით. ეს არ არის საქართველოს ინტერესში, რომ მას კონდეს კონფლიქტი. მე ვფიქრობ, აი ამ თანმიმდევრულობით ჩვენ დავამტკიცეთ ის, რომ მართლაც მონდომებული ვართ იმაში, რომ ეს ქვეყანა რეალურად იყოს უსაფრთხო, განვითარებული, ევროპული მოდელის დემოკრატია გქონდეს, რაც იმას ნიშნავს, რომ იყოს თავისუფალი საზოგადოება, გქონდეს ეკონომიკური განვითარების შესაძლებლობა, ძალიან ბევრი პროექტი არსებობს ამ მიმართულებით და მოსახლეობას გქონდეს წვდომა კეთილდღეობაზე. საბოლოოდ ჩვენი მიზანი ეს არის. მათ შორის იგივე რუსეთთან დამოკიდებულებაში გრძელვადიანად წესით რუსეთს რა თქმა უნდა უფრო უნდა აწყობდეს ასეთი განვითარებული საქართველო, დემოკრატიული საქართველო, საუბედურო დღევანდელი ასე ვთქვათ კრემლის პოლიტიკის ხედვებს ეს არ ემთხვევა, მაგრამ ჩვენი ქვეყანა მონდომებულია რომ იყოს მშვიდობა. ამ მიმართულებით ეს ძალისხმევა გაგრძელდება, მაგრამ მეორეს მხრივ ჩვენი პოლიტიკა არის ძალიან პრინციპული, რომ არც ერთი ნაბიჯი არ გადაიდგმება ჩვენი სასიცოცხლო ინტერესების, სახელმწიფოებრივი ინტერესების ხარჯზე, როგორც არის საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა და სუვერენიტეტი. რა თქმა უნდა, ეს ძალიან პრინციპული პოლიტიკა არის, ძალიან პრინციპული ხაზებია ჩვენთვის და რა ხამკითხეთ, რა გვიშლის ხელს, რომ სრული ნორმალიზება მოხდეს ამ ურთიერთობების, ის რომ დღეს რუსეთი საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასა და სუვერენიტეტს პატივს არ აცემს. რა თქმა უნდა, ხედვაში ჩვენთვის რუსეთთან ურთიერთობები არის მთავარი ხაზი, კონფლიქტი რუსეთსა და საქართველოს შორის არსებობს, მაგრამ კიდევ არსებობს შრე ამ კონფლიქტისა, ეს არის ქართულ-აფხაზური და ქართულ-ოსური ურთიერთობები და უკვე აქ ჩვენი ხედვა არის ის, რაც მოგახსენეთ მე თქვენ, ნდობის მშენებლობა, შერიგება, ხალხთა შორის კონტაქტის წახალისება და ამაზე მუშაობს ზუსტად ჩემი სახელმწიფო. გასაგებია. მადლობა რომ გამონახეთ დღეს დრო და იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი და გემშვიდობებით. მაყურებელს კი შევახსენებ რომ გადაცემა თავისუფალი სივრცე დაბრუნდება ხუთშაბათს, ლედი ოქროპირიძესთან ერთად ნახვამდის.